საქართველოს ეს მეგი ფიქრია თქვენც აი მაყურებლებსაც ვინც თუნდაც Facebook-ს გვადევნებს თვალყურს თუ ოდეს მე ვფიქრია რომ თუ საჯარო უწება რომელიმე მაგალითად ავიღოთ მაგალითად ვთქვათ ბათუმის მერია თუ დაგბლოკავთ Facebook-ზე რა უნდა გააკეთოთ იმის რომ თქვენი უფლებები დაიცვათ გიორგი ნონიაშვილს ფლანგვის დეტექტორის ერთ-ერთ დამფუძნებელს არ დაეზარა და წავიდა სასამართლოში უჩივლა იუსტიციის სამინისტროს სწორედ Facebook-ზე კომენტარის წაშლისა და ბლოკის დადების გამო შავსიაში შეყვანის გამო როგორ განვითარდა ხო შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით წაშალეს თუ დამალეს თუმცა მისაწვდომი არ იყო სხვა ნახველებისთვის ეს კომენტარი და სწორედ ეს იყო დავის საგანი პრინციპი კი და ნუ გიორგი იჩივლა ესე იგი სასამართლოში და როგორ განვითარდა სასამართლო პროცესები ამ საქმის ირგვლივ ძალიან საინტერესო იყო და თავად გიორგი გვიამბობს რომელიც როგორც ვიცი უკვე ხაზზეა გამარჯობა გიორგი სახამშვიდობის გიორგი მოგესალმებით დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ ჩვენ თქვით რომ პრეცედენტულია ეს საქმე რა პრეცედენტი შექმნა რეალურად ამ საქმემ რომ მოგვიყვეთ და რა საქმეზე არის საუბარი ცოტა მიმოხილოთ რომ გააკეთოთ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. საუბარი არის უზენაეს სასამართლოს განჩინებაზე. ზოგადად მაყურებლისთვის რთულია ახსნა ეს ვიწრო სამართლებრივი დეტალები, რომ განჩინება სხვა ამბავია და გადაწყვეტილება სხვა, ანუ ეს საქმე არამოწურულა ჯერჯერობით. საინტერესო кейსია იქიდან გამომდინარე, რომ მე მივმართე ადმინისტრაციულ საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ კოლეგიას, ანუ პირველ ინსტანციის სამართლოს, მაშინ როდესაც იუსტიციის სამინისტრომ წამიშალა კომენტარი და დამბლოკა მათ ოფიციალურ გვერდზე და ადმინისტრაციულ კოლეგიამ ფიქრობდა, რომ ეს მისი განსახილველი საქმე არ არის და ცდილობდა წარმოიშინა როგორც კერძო პირებს შორის დავა და არა სახელმწიფოსა და მოქალაქეს შორის დავა და ადმინისტრაციულმა კოლეგიამ გადააბარა საქმე საქალაქო საქმეთა კოლეგიას, ასევე პირველი ინსტანციის კოლეგიას. მათ შორის პრინციპში ანუ რაც შეგვიძლია მარტივად ვთქვათ, მოხდა დავა და ვინ განიხილავდა ამ საკითხს? რაში ვერ გაერკვა? ანუ დაობდნენ ვინ განიხილავდა ამ საკითხს, რომ რომელს დაობდნენ ვის უნდა განეხილა ეს საქმე, უნდა განეხილა თუ არა ადმინისტრაციულ კოლეგიას, რომელიც სახელმწიფოსა და მოქალაქეს შორის ურთიერთობებს არეგულირებს და წყვეტს, ასე ვთქვათ, თყუან მართალს და მეორე საქალაქო საქმეთა კოლეგია, რომელიც კერძო პირებს შორის დავებს წყვეტს. და იქიდან გამომდინარე, რომ მათ შორის დავა წარმოიშვა საქალაქო სასამართლო მიმართა ზემდგომ სასამართლოს, უზენაეს სასამართლოს და კითხა, ანუ სხოვა გადაწყვეტილება მიიღო საქმესთან დაკავშირებით, საქმის განსჯადობასთან დაკავშირებით. ანუ ვის უნდა განეხილა ეს დავა? გაედგინა ვინ უნდა იყოს საჯური. მე ვკითხულობდი დღეს აქტივდა ყველა საინტერესო ნაწილთან. მე ვკითხულობდი დღეს განჩინებას, რომელიც შენ გაქვს გამოქვეყნებული, უზენაეს სასამართლოს განჩინება, რომელიც ვნახეთ ინტერნეტში, სადაც მე პირადად ასე მომეჩვენა, თუ არასწორად მომეჩვენა შემისწორე, რომ უზენაეს სასამართლო წერს თავის განჩინებაში, რომ სახეზე ჩანს შესაძლო დარღვევა გამოხატვისა და სიტყვის თავისუფლების, როგორც კონსტიტუციით, ასევე საერთაშორისო ნორმებით უზრუნველყოფილი თავისუფლების დარღვევა. ანუ მე ეს ასე გავიგე, რომ სასამართლომ, უზენაესმა სასამართლომ თქვა, რომ Facebook-ის წაშლა, Facebook-იდან პოსტის წაშლა და დაბლოკვა არ შეიძლება. და თუ შენ დაამტკიცებ, რომ Facebook-მა Facebook-ზე დაგბლოკა იუსტიციის სამინისტრომ, მაშინ პროცესი მოგებული გქონია პირველ ინსტანციაში. რაღაც ჩემს ლოგიკაში ეს ასე გამოისახა. ანუ შესაძლოა თქვა თუ არა, რომ უზენაეს მოგვე განმარტა, რომ მაგის გაკეთება არ შეიძლება. კი, თუმცა აი აქ ანუ ისე სამართლებრივ დეტალებში შევდივართ. ორ სხვადასხვა სასამართლოზე გვაქვს საუბარი და ცხადია პირველ ინსტანციის სასამართლოს აქვს ავტონომია და შეიძლება უზენაეს სასამართლოს არ დაითანხმოს თუნდაც. უზენაეს სასამართლოს მთავარი აზრს უნდა ემსჯელა, ეს არის განსჯადობის საკითხი, როგორც გითხარით, და მას მოუწია მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, იყო თუ არა, ასე ვთქვათ, იუსტიციის სამინისტროს ოფიციალური გვერდიდან პოსტის წაშლა, გაქრობა და დაბლოკვა, სახელმწიფოს მხრიდან ჩადენილი ქმედება. ესეთად უნდა აღქმულიყო თუ არა და უზენაეს ყველა მნიშვნელოვანი რაც თქვა, პირველ ის რომ
ადმინისტრაციული ორგანოების მიერ სოციალური ქსელების მართვა. Ანუ ვირტუალური სივრცის მართვა არის ისეთივე საჯარო საქმიანობა, როგორიც ყველა სხვა დანარჩენი საქმიანობა, რომელიც ადმინისტრაციული ორგანოს კომპეტენციაში შედის. Მაგალითად, იუსტიციის სამინისტროს კომპეტენცია არის სამართლებრივი საკითხების დარეგულირება, ხო? იუსტიციის სახლი გასცემს დოკუმენტებს. ეს ჩვეულებრივი ადმინისტრაციული ფუნქციები რაც არის და საქმიანობა და უფლებამოსილებები ამ კატეგორიაში შეიყვანა მათ შორის სოციალური ქსელების მართვაც და შესაბამისად ადმინისტრაციული ორგანოს მიერ, მათ შორის იუსტიციის სამინისტროს მიერ, ნებისმიერი ქმედება, რომელიც ჩადენილი იქნება სოციალურ ქსელებში, ეს იქნება რაიმეს კომენტირება, ან რაიმეს დაბლოკვა, ან ემოციის გამოხატვა, ნებისმიერი განცხადების გაკეთება სოციალურ ქსელში, ჩაითვლება საჯარო საქმიანობად, ოფიციალურ სახელმწიფოს პოზიციად. ამ შემთხვევაში არა ამ ქმედების უკან არა სოციალური მედიის მენეჯერი დგას, ვიღაცა ერთი კონკრეტული ადამიანი, ან საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური ცალკეულად, არამედ სახელმწიფო. სახელმწიფო ჩადის ამ ყველაფერს. უზენაეს სასამართლოს ლობი. ეს არის პირველი ნაწილი. გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანი არის, მინდა გითხრათ, ანუ კითხოთ თქვენი მოსაზრება გამოხატვის თავისუფლების კონტექსტში, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს განჩინება, რაც უზენაესმა სასამართლომ გამოიტანა და რა თქმა უნდა მოლოდინი არსებობს, რომ მნიშვნელოვანი იქნება ის გადაწყვეტილებაც, რასაც საქალაქო სასამართლო დადებს საბოლოო ჯამში, თუმცა აქვე ჩნდება ალბათ კითხვა, შეიძლება მაყურებელს ეგონოს, რომ რასაც დაწერს საჯარო სამსახურების გვერდებზე და წაუშლიან, ავტომატურად იქნება მათი უფლების დარღვევა. რა კატეგორიის მესიჯები შეიძლება შეიზღუდოს? ანუ თუ არის ამ ნაწილში რაღაც ჩარჩო, რისი დაწერის საშუალებაც არ ექნება მოქალაქეებს? რო ისე რომ რაღაც არ ჩაითვალოს, რომ თავის უფლება შეეზღუდოს. ამ კონკრეტულ საქმეში ასე მსჯელობა არ არის, იმიტომ რომ აქ შემთხვევაში უნდა კონდეს საქმე, ვთქვათ, იგივე შეურაცხყოფელ და სიძულვილის ენის გამომყენებელ კომენტარებზე. ამ შემთხვევაში უბრალოდ აზრის გამოხატვასთან არის საუბარი. ერთის მხრივ ამ განსჯადობის საკითხი იმცირო და მეორე მხრივ ფაქტიურად გიორგი, თქვენი ხმა დაიკარგა, სამწუხაროდ თუ შეგიძლიათ რომ თქვენი სმარტფონი ცოტა გაასწოროთ. მე მგონი მიკროფონზე გიდევს ხელი. ისმის ახლა. აი ეს ანიშნავს. აი ცეთა კითხვას გაგიმეორებთ, ანუ გამოხატვის თავისუფლების კონტექსში უნდა ჯდებოდეს, როგორც გავიგე, ის კომენტარი, რომელიც დაიწერება ოფიციალურ გვერდებზე, ხო? ოფიციალური სამსახურის გვერდებზე. კი, გამოხატვის თავისუფლებას აქვს თავისი სტანდარტი და უზენაესმა სასამართლომ ეს ლინკიც გააკეთა, რომ ეს სტანდარტი არის კონსტიტუციის 17-ე მუხლი, ჩვენი კონსტიტუციის და ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის 10-ე მუხლი. და რაც შეეხება ჩვენი გამოხატვის თავისუფლების სტანდარტებს, რომელიც მათ შორის კონვენციითაც არის გათვალისწინებული, არის შესაბამისი, რომ გამოხატვა უნდა იყოს დაცული, სახელმწიფო უნდა დაიცვას გამოხატვის თავისუფლება, მათ შორის და მიუხედავად იმისა, რომ ეს გამოხატვა შეიძლება იყოს შოკისმონგრელი, მიუღებელი სახელმწიფოსთვის. გიორგი, ჩვენ ნახეთ გამოხატვის თავისუფლების სტანდარტი სინამდვილეში მათ შორის შეურაცხყოფელ კომენტარებსაც იცავს, გარდა იმ შემთხვევისა, როცა სიძულ hate crimes, ანუ სიძულის ენაზე გვაქვს საუბარი. თუმცა აქვე ჩანაც გავაკეთებ, რომ სიძულის ენაც ჩვენ კრიმინალიზებული არ აგვაქვს, ამიტომ ბევრად უფრო მაღალი სტანდარტი გვაქვს სინამდვილეში გამოხატვის თავისუფლების, ვიდრე ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციაში არის გათვალისწინებული. პრინციპში სასამართლომ, როდესაც თქვა, რომ Facebook-ის გვერდის მენეჯმენტი ასევე არის საჯარო საქმიანობა, ალბათ აწიმოუწევთ იმაზე ფიქრი, როგორ დაარეგულიროს იუსტიციის სამინისტრომ საკუთარი Facebook გვერდის გამოყენება. ხო, ალბათ ჯერ ამაზე არ ექნება ნაფიქრი, რაღაც შესადგენი ექნება რეგულაციები, რისი დაწერა შეიძლება, რისი არ შეიძლება, ვის აქვს უფლება რომ დაწეროს და ასე შემდეგ. და სავარაუდოდ სასამართლომაც უნდა დაადგინოს ის კრიტერიუმები, რისი წაშლა იქნება დანაშაული და დარღვევა თავისუფალი გამოხატვისა, რისი არა. თუმცა ჩვენ ნახეთ იუსტიციის სამინისტროს განცხადება, რაზეც მინდა რომ გადავიდე, იმიტომ რომ თამაზ ახობაძეზე იყო შენი კომენტარი.
არის და როცა თამაზახობაძეზე ახოლმე რაღაცები იუსტიციის სამინისტრო ცოტა არაპროგნოზირებადი ხდება. მის კომენტარში წერია, რომ თქვენ ხართ არაკვალიფიციური იურისტი, რომელსაც შეგეშალათ რომელი კოლეგიისთვის უნდა მიგემართათ. და საბოლოო ჯამში მე როდესაც წავიკითხეთ განჩინება, პირიქით სასამართლო პირიქით ამბობს, რომ ზუსტად იმას მიმართეთ, ვიზეც უზენაეს სასამართლო ფიქრობს, რომ უნდა მიგემართათ. ანუ რითია გამოწვეული იუსტიციის სამინისტროს ასეთი თქმედება? ორი დღეა მეცინება ამ საკითხზე. ეს თავდაცვა და თავდასხმაზე მიუთითებს მოკლედ. ამასთან გამომდინარე არაკვალიფიციური გამოდგა თავად იუსტიციის მინისტრი და მისი გუნდი, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი დეტალი, რომლის ინტერპრეტირებას მოახდენ. ჩვენ გამოხატვის თავისუფლებაზე შეგვიძლია მილიონი რაღაცა ვილაპარაკოთ და ვიდაოთ და სამართლებრივი საკითხები ისეთია, რომ ფართო ინტერპრეტაციის შეიძლება ხოლმე ყოველთვის მისი. მაგრამ აი ეს რაც თქვა, რაც არის ვიწრო პროცედურული საკითხი, რომ თურმე მოსარჩელემ, ანუ მე არასწორად მიმართე კოლეგია და სწორედ ამიტომ მოუწია უზენაეს სასამართლოს მსჯელობა ამასთან დაკავშირებით და სწორედ ამიტომ გადააბარა საქმე ადმინისტრაციულ კოლეგიას, ეს არის ანუ ვიწრო პროცედურული მოკლეფეხება თქვილი ქვია ამას მარტივად რო ვთქვა, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს არამარტო იურისტს, არამედ აი ბებიაჩემსაც შეუძლია გადაამოწმოს ეს ამბავი, რომ ეს არის მოკლეფეხება თქვილი. არ ვიცი იუსტიციის სამინისტროს რაში დასჭირდა საჯარო და საგანგებო განცხადებით ამას გამოხმაურებული იყო და თან განცხადებაში აბსოლუტური თქვილები ეთქვა, ან ჩემთვის გაურკვეველი ამბავია. თუმცა, ნუ რაც შემიძლია ვთქვა, რომ არის ძალიან სამწუხარო ფაქტი, იმიტომ რომ იუსტიციის სამინისტრო ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოქალაქეს და მოსარჩელეს უყურებს არა პროფესიულად, არა იმ კუთხით, რომ მან არგუმენტაციები უნდა წარადგინოს და აი ვინც გამოიმარჯვებს სასამართლოს შეჯიბრებიტობის პროცესის ფარგლებში მისია სამართალი, ესე კი არ უყურებს, არამედ უყურებს, რომ მოქალაქე მაქსიმალურად მოქალაქის მარგინალიზება მოახდინოს და საზოგადოების წინაშე ეცადოს, ასე ვთქვათ, თავისთავი გამოიყვანოს გამარჯვებულად, მაშინ როდესაც სამბოლოო გადაწყვეტილება ჯერ კიდევ არ არის მიღებული. თუმცა დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოს სამწუხაროდ. დიდი ალბათობით ანალოგიური სულისკვეთებით იქნება წარმართული, რადგან უზენაესმა სასამართლომ ახალ რეჯიმზე გადავედით 30 წუთიანზე და უნდა დავასრულოთ შენთან საუბარი. დაგემშვიდობები, დიდი მადლობა რომ გამონახე დრო ჩვენთან ერთად ყოფილიყავით.